ვისაც აი ტურია სმარაგდები გაქვთ, ერთ ჩვევას მოგცემთ, რომ ეს აუცილებელია, ეს შიდა მხარეს რაც აქვს აი მიმხმარი პატარა წიწვები გააცალოს, რადგან ეს ქმნის მომავლოდ ძალიან ბევრ პრობლემას დაავადებების მხრივ. გამომდინარე იქედან, რომ მისი ვარჯი არის ესეთი დახურული, წიწვიანი, შიგნით გროვდება ეს გამხმარი წიწვები, ესენი აუცილებლად უნდა ჩამოიფერთხოს. ესე ძლიერი მოძრაობით ან სპეციალური დასაბერი მოწყობილობებით, ეგრეთ წოდებული საბერველით. ნუ ვისაც არ შეგინიშნავთ ესეთი რაღაცები, არ შეგეშინდეთ, ხეს პრობლემა არ აქვს, ამის გამო ხე არ ხმება. ეგ არის ფიქრობთ უბრალოდ, აი ეს ოპერაცია ჩაუტარეთ ყოველთვის, როდესაც ბევრს შეამჩნევთ და ყველაფერი მოგვარდება.